მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. თუ გაინტერესებთ რა გელოდებათ მომავალში, მაშინ თქვით თქვენი სახელი და ჩაიფიქრეთ სურვილი. და დავიწყოთ. ჩემო კარგო, ამოგივიდა ახალგაზრდა გოგონა. რაღაცა საქმიანი ლაპარაკი ამოგივიდათ. თქვენ რაღაცა ამბავზე, საბუთზე, არ ვიცი, ცოტა პატარა ნერვიულობა გიჩანთ. ამოგივიდათ ქალბატონი, გათხოვილი ქალია. რაღაცა თანხას ჩაუიგდებს ხელში, ან რაღაცა თანხას დაიჭერს და დიდი სურვილის შესრულება ამოსდის. თქვენ სურვილებში, ჩემო კარგებო, მოულოდნელი პატარა ელდა რაღაცა გულის გატეხვით დგეხართ. ან ფრთხილად იყავით, რამე გულის გატეხვა არ მოგივიდეთ. ამოგივიდა მაგიდა. ისეთი მაგიდა ჩანს, ჩემო კარგო, მომავალში. ნერვიულობა შეიძლება შეგხვდეს ამ მაგიდაზე. შეიძლება ამ ნერვიულობის მერე რაღაცა საქმეც გაგიპუსტავდეს და ცოტა არეული კარტი გიჩანს და იყავი ფრთხილად. ამ პრობლემების მერე ამოგივიდა ცოლიანი მამაკაცი, ახალგაზრდა. ეს კაცი ამოგდის, ჩემო კარგო, და გელოდება გზა. ამით გექნება დამშვიდება. შეიძლება მამაკაცი მოგივიდეს გზიდან, ან შეიძლება ამ მამაკაცთან ერთად მოგიწიოს სადღაც გზაზე წასვლა. კარგი, გავაგრძელოთ. იქამდე არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება. გამოიწერეთ ჩემი არხი, ძვირფასო მეგობრებო, და ჩემი ნომერი არის 557 64 38 81. შეგიძლიათ დამიკავშირდეთ. გავაგრძელოთ. თითქოს ყოველთვის რაღაცა სანერვიულო გიჩანთ, მაგრამ ეგ იცოდეთ, კაზიონ სახლზე დამოკიდებული თუ რამე გაქვთ საქმე, აუცილებლად რაღაცა სიხარული გელოდებათ, საქმის გამოკეთება გიჩანთ. ამ პერიოდებში, ეხლა ახლო პერიოდში, ძვირფასო მეგობრებო, სიხარულიც გელოდება, მაგრამ იცოდე, გულის გატეხვა ან რაღაცა ელდა ისევ გიჩანთ თქვენ სურვილებში. ფრთხილად იყავი, თითქოს გარედან რაღაცა დარდი, ავადმყოფობა ან რაღაცა პრობლემა გიჩანთ კიდე. ჩემო კარგო, სხვათა შორის ცხოვრებაში.